მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გუგა. და დღეს ამდენი ხნის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება, რომ გადამეღო ვიდეო და ჩამეწერა, ისევ და ისევ Brawl Stars-ზე. თუ იქნება აქტიურობა, შემდეგ შეიძლება გავათამაშო ჯემები, სკინები და სხვა სხვა რაღაცეები, რადგან ვარ Brawl Stars content creator-ი, არა მარტო YouTube-ზე. და როდესაც ჩემოვედი Brawl Stars-ში, დავინახე, რომ იყო შოპში სხვა სხვა რაღაცეები უფასო, ამიტომ მინდა თქვენთან ერთად გავთამაშო. მოდი დავიწყოთ random stardrop-ებით. ოპა, მითიკი. დიდი ხანი არ შემოსულა, თან ეს აქაუნთი ერთი წელი დაბლოკილი მქონდა და რომ ავიხსენი, შემდეგ საერთოდ აღარ მქონდა, ასე ვთქვათ, მუღამი, რომ ეს თამაში მეთამაშა. ამიტომაც იმედია თქვენთან ერთად დავუბრუნდები ამ თამაშს. ისევ მითიკი. გაჯეტი, კარგია მეიზის გაჯეტი. სუპერ რეირი. ისევ სუპერ რეირი. ნუ ეხლა რენდომ სტარდროპებიდან ბევრს არც ველოდებოდი. მოდი ეხლა გავხსნათ ეს dead box-ი. სიკვდილის ყუთი წაუცნაურია. ოპა. ახალი ბრაულერი დავაგდე. ეს არც მინახია Brawl Talk-ი ძალიან მაგარია. ვაუ, გამიხარდა ძალიან. მოდი ვნახოთ კიდე რას დავაგდებთ. მეტი არაფერს. Brawl Talk-ს უნდა უყურო მერე, რომ გავიგო ეს რაებია საერთოდ. ახლა გაჯეტი დავაგდე, მაგრამ ბრაულერი მაინც კაია, ახალი ბრაულერი. თან ჯემებსაც ვაგროვებ, უკვე 100 ჯემი მაქვს და ეს პინიც ავიღოთ. მოკლედ ძალიან კაია, რომ ეხლა ახალი ბრაულერი დავაგდეთ. ეხლა ამასაც გავხსნი მალე. ეს ხო არ გადავცვალო. ნუ მაინც იყოს გავხსნი ამას. მე 10 ისევ მაქვს გასახსნელი ახალი. ვნახოთ აბა ეს ბრაულერი. სიმართლე გითხრათ, საერთოდ არ მსმენია ამ ბრაულერზე რა არის. ასევე გეტყვით, რომ არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა ვიდეოს და ლაიქება მოტივაცია და შემდეგ რაღაცები გავათამაშო. მოდი ვითამაშოთ აი ამ მეპზე. გამოვცადოთ, საერთოდ არ ვიცი რა ბრაულერია. Matchmaking-ი დავიჯერო 000-იანებში, აი ესე უნდა დაიწყოს. ვნახოთ, ვნახოთ. ესეთი მაპები ადრე რომ იყო და თასებს გიმატებდა, ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ეხლა საერთოდ ამოიღეს ეგ. დიდი ხანია და ძალიან ცუდია. მოკლედ, ჩვენი ბრაულერი ესე ისვრის. აქ, ანუ Brawl Ball ვითამაშოთ და ვნახოთ როგორი ბრაულერია. ნუ სიცოცხლე აქვს ნორმალურად. და აი ესე ისვრის ჩვენი ეს ბრაულერი. აბა ვნახოთ. სუპერი თავის თევსება? აქ დებილურით ვრაშავ, იმიტომ რომ უბრალოდ მაინტერესებს როგორი ბრაულერია. აბა სუპერი რა შვება? ჰილდავს. ანუ სოლოში არა, უფრო ესე თამაშებში გამოდგება სამი-სამზე. ნუ ცუდი ბრაულერი არ ჩანს. კარგია. აჰა, ერთი გოლიც გავიტანეთ. მოდი ვნახოთ აბა. ნუ ყოველ შემთხვევაში ნორმალური ბრაულერი, ანუ საუკეთესოდ არ არის რა. ნუ მითიკია, მაგრამ ეპიკამდე რო ყოფილიყო, უფრო კაი იქნებოდა. რას აკეთებს ეს? მოუნდა. ნუ ჯამში ახალი ბრაულერიც დავაგდეთ და ცოტა chest opening-იც გამოგვივიდა, კარგი იყო. ისე ბოქსები რო დააბრუნო უკეთესი იქნება, მაგრამ არა უშავს. ახა, ვითარდება Brawl Stars-იც თავისნაირად. ეს თუ პას გამიკეთეს, ეხლა კაი იქნება. სო, მოვიგეთ ეს ხელიც. ნუ, აი Star Drop-იც. ვინც არ იცით ჩემს ვაგროვებ სხვა სხვა სკინისთვის თან დებილობა ეხა იყიდო, როცა, ნუ მე იშვიათად ვთამაშობ და ვნახოთ თუ აქტიურობა იქნება, შეიძლება დავუბრუნდე Brawl Stars და ვითამაშო ხოლმე ხშირად და შემდეგ ვნახოთ. გათამაშებებსაც მოვაწყობ, როგორც გითხარით. აჰა, რამდენი მითიკ სკინი გამოსულა. მოკლედ, მოდი ჯობია დავასრულოთ აქ. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ლაიქება და კომენტარება, რა რჩევებს მომცემდით, რომ უფრო მეტი ვიდეო გადავიღო და გათამაშებებიც გავაკეთო. მოკლედ, ნახვამდის და მადლობა რომ მიყურეთ.